même chier les huit bras. Ჩამისათვის სამოვედი შენთან ლაპარაკი მსურდა და მისათვის სამოვედი მინდა დილა გავათენო ღამისათვის სამოვედი და მოვიწყდა ვეღარ ვამბობ რამის შენ სახელმწიფო გვირგვინო ჩემი თავი არასია დიახ მეტად მორთული ხარ დიბაშია ხარაშია ნათალო როლის ფიცარო სანდალის ფანჯარაშია პირი ოქროს სარკეს გიგავს ჯამისათვის წამოვედი მოდი თვალო დამავალე სარგებელში ენას მოხცემ თავს ბარათი სალაგასა მეჯლისი სალოხენას მოხცემ მუდამ შენს კარს ვიახლები ჩემსა თავსაი შენად მოხცემ ან მომ კალან დამარჩინე ამისათვის სულ ქვეყანა რომ მოგროდეს შენი ფასი ვერ ითქმება რაინდოე რაფრანგოეც შენი სტანა სათქმება აწყალის საათნოვა თელს ქვეყანას ებრალება ალავი გადმოიარა და შამისათვის წამო მე მინდა შემოძილ ფასო მეგობრებო გულისა და სულით მიულოცო ჩემს უახლოეს მეგობრებს უახლოეს ადამიანებს რომელთან ერთად ბევრი წლები ერთ გაგვიტარებია შემოქმედებითი ურთიერთობა ქონია ჩვენი სახელგანთმული ჩვენი გრიშა ქსოვრელის თამადობითა და ხელმძღვანელობით და რასასიხარულოა რომ აი დღეს ასე კარგად ასე პროფესიულ უმაღლეს დონეზე აყვანილი ქსოვრელები ცოცხლობენ ქსოვრელები მღერიან და ეს არის ბედნიერება მე მინდა მიულოცო ის წარმატება ღირსების ორდენი და ის სულ ყველაფერი რაც დაკავშირებულია ქსოვრელებთან უმაღლეს დონეზე ყოფილი იყოს მთელი ცხოვრების მანძილზე მიიღე ჩემი დიდი მოლოცვა საქართველოს სახალხო არტისტი გურამ საღარაძე. ღერიან, ღერიან, სორელები